მაღვიძარა კვლავ პირდაპირ ეთერშია. ჯგუფი Windows შაბათს თეატრ ნათონელზე კონცერტს მართავს. სანამ კონცერტს გამართავენ, ჯგუფის წევრები ჩვენი სტუმრები არიან. მივესალმები სტუმრებს. თინათინ მენაბდე, ნინო ისაკაძე, თამარ ახალკაცი და მარიამ წიბახაშვილი. დავით ცივაძე ვერ იმყოფება ობიექტური თავაძე. ობიექტური მიზეზების გამო. მოგესალმებით თქვენ ჯგუფის დანარჩენ წევრებს. მოგვიყევით როგორ მიდის მზადება და როგორ მიდიოდა კონცერტისათვის და რატომ აირჩიეთ თეატრის სივრცე? იცით რა არის, თეატრის სივრცე მართალი გითხრათ ჩვენ არ აგვირჩევია, იმიტომ რომ ჩვენთან ერთად იქ გამოდის მეორე ჯგუფიც, უფრო სწორედ მათ გადაწყვიტეს ამ კონცერტის გაკეთება და ჩვენ შემოგვთავაზეს, ეს არის ჯგუფი The Shoe, თუ არ ვცდები. არ ვცდებით ნამდვილად. ახალ შექმნილი ჯგუფია, ძალიან საინტერესო ჯგუფია, მინდა გითხრათ და შემოგვთავაზეს, რომ ჩვენც დაგვეკრა. ეხლა ძალიან რთული მდგომარეობაა საერთოდ საქართველოში ამ მხრივ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვინდა დამოუკიდებლად რომ გავაკეთოთ დაუშვათ ჩვენი კონცერტი, მაგრამ ძალიან ძვირი ღირს ეს არენდა ყველგან, დაუშვათ მარჯანიშვილში, რა ვიცი. არის ფინანსური პრობლემები. კი, არის ნამდვილად და ამისათვის ძალიან დიდი ძალისხმევა ალბათ საჭირო. მე კი ვარ ამ ჯგუფის პროდიუსერი და მართლა არ ვზოგავ არანაირ ძალას და ენერგიას, რაც შემიძლია, ყველაფერს ვაკეთებ მათთვის, მაგრამ რა ვიცი, ნუ რთულია მაინც ძალიან რა. ძალიან დიდია გადასახადი ამ არენდისთვის და აი დაუშვათ ის შემოსავალი, რაც ექნება დაუშვათ კონცერტს, არ ვერ ანაზღაურებს ამ ყველაფერს და არ ვიცი. აი უშუალოდ ამ კონცერტის რეპერტუარზე გვესაუბრეთ, რა შესრულდება? ნუ რა ვიცი, მაგაზე უფრო კარგად ნინო გეტყვით. ნინოს გკითხვათ, კარგი. ჩვენ რეპერტუარში შევა ჩვენი სიმღერები ჩვენ გვექნება დაახლოებით 13 სიმღერა. ვაპირებთ ჩვენი კლიპის პრეზენტაციას. ეს არის ქალბატონ თინათინ მენაბდესთან და მანანა მენაბდესთან ერთად ჩაწერილი არაჩვეულებრივი კლიპი. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და სალომე საღარაძეს მოვუხადო ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ სულ ჩვენთან არის და მან გადაიღო ეს კლიპი, არის ძალიან ნიჭიერი რეჟისორი. ამ კლიპის გადაღება მოხდა ძალიან სპონტანურად და ესე აბსოლუტურად ყველანაირი იმის გარეშე. აი ჯგუფის შექმნის შესახებაც რომ გავიხსენოთ, 4 წელია რაც არსებობს, თუმცა მანამდე ვიცი რომ იყო დუეტი. აი კვარტეტი როგორ შეიქმნა? ეს ამ კითხვას ყველა სვამს აბსოლუტურად ყველა ტელევიზია, მე და თამუნა შევხვდით ერთმანეთს და უბრალოდ ვუკრავდით, ანუ არანაირი მიზანი, ასე ვთქვათ, არ გვქონია ჩვენ რომ უნდა გაგვეკეთებინა რაღაც, მაგრამ აი როდესაც პირველი ბგერა ავიღეთ, მივხვდით რომ ჩვენ ერთად უნდა ვყოფილიყავით და ეს დრო და დრო მოხდა ისე, შემდეგ შემოგვიერთდა დათო, ფლეიტა და როგორც შედგა არაჩვეულებრივი კვარტეტი, ფაქტია. ჯერ თქვენ როდის დაინახეთ ამ ჯგუფში პოტენციალი და როდის აიღეთ პასუხისმგებლობა რომ ყოფილიყავით მათი პროდიუსერები? რა, თითქმის აი დასაწყისში. ერთად მოხდა ეს თითქმის აი ერთად მოხდა ეს ყველაფერი. მეც ვიყავი, უბრალოდ მეგობრობდით ჩვენ, მეტი არაფერი და კარგი ფაქტი მშვენიერ დღეს დავესწარი მათ რეპეტიციას, რომელიც აი ძალის ძალით რო გააკეთებენ, აი ესე, უბრალოდ შეიკრიბნენ, არც ერქვა ამას რეპეტიცია. ბედობა იყო ზუსტად მახსოვს. ხო, აი ბედობა იყო, რაღაც ოცნაობი. დაებედეთ ერთმანეთს. დაებედეთ ერთმანეთს, ხო და აი ესე რაღაცნაირად და რო დავინახე, ისეთი კარგი იყო, მერე აი ზუსტად ძალიან მალე ჩამოვიდა მანანაც ჩემი და მოისმინა და ნუ აი ძალიან მომეწონა მათი ჟღერადობა, მათი გემოვნება, მათი აღქმა ზოგადად და შეთანწყობა და ვიფიქრე, რომ ნუ რა ვიცი, ეხა 1000 რაღაცა არსებობს ჯგუფები და არაფრით ნაკლებები ესენი არ არიან აი ზუსტად ნაკლები არა, მაგრამ მაინტერესებს, აი რითი, როგორ ფიქრობთ, რითი არის ეს ჯგუფი გამორჩეული სხვა დანარჩენისგან? პირველ რიგში გამორჩეულია გემოვნებით. გემოვნებით. იმ და იცით რა, აქვთ თავიანთი ნაწარმოებებიც, მაგრამ ქავერებს რასაც აკეთებენ ესენი, ხო? ძალიან ბევრი ჯგუფი აკეთებს ქავერს. ეხლა ჩემგან ცოტა უხერხულიც არის, მე ვარ ამ ჯგუფის პროდიუსერი და ესეთი საუბარი რომ ესენი არიან ყველაზე მაგრები. ეგრე არ არის, რა თქმა უნდა. ძალიან მაგრებიც არიან და ამათზე მაგრებიც ალბათ, მაგრამ ესენი ისე აკეთებენ ქავერს, აი ძალიან დიდი ხანი ვერც კი ხვდები რა სიმღერაზეა საუბარი და ძალიან გემოვნებით. ანუ ინდივიდუალიზმს ყოველთვის ინარჩუნებენ. მოისმენთ თქვენს ერთ სიმღერას. კი ბატონო. თუ შესაძლებელია. რას შეგვისრულებთ დღეს? ჩემი ბოლო სიმღერა, ყველაზე ახალია პრინციპში. 1-2 თვის არის დაახლოებით. სატელევიზიო პრემიერა? პრემიერა. პრემიერა მაშინ მაღვიძერას ეთერში. Empty place in space. Don't speak, don't tell about, don't pretend that you miss somehow. Your sharp glass doesn't work the same. My appealing smile doesn't make me cry for now. For now. Don't swing, don't disturb my dream, don't steal, eliminate your will. Simple case, I will never change. Human race, it's just an empty place in space. In space. There's nothing left, there's nothing left from you. There is nothing left, there is nothing left from you. You are empty page. You are empty place. You are empty case. You are empty face to me. To me, to me, to me. I wanna pass my words to you. Don't try to wake the light with you. I'm gonna find my place in train. Don't try to waste your time in vain. I wanna pass my words to you. Don't wanna live a life with you. I'm gonna find my place in train. Don't try to waste your time in vain. You are empty words. You are empty core. You are empty noise. You are empty voice. Don't regret my choice. Don't regret my choice. I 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 don't trust. I don't trust you anymore.. უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის. მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენი სტუმარი იყო ჯგუფი Window, თქვენ კი შაბათს აუცილებლად მიბრძანდით თეატრ რასონელზე და დაესწარეთ მათ კონცერტს. ამ არაჩვეულებრივი სიმღერით და შესრულებით ვასრულებთ დღევანდელ გადაცემას. მეც მადლობას გადავხდი, რა თქმა უნდა, ჩვენ სტუმრებს. მაღვიძე რა გემშვიდობებათ, ხვალ ისევ გაგაღვიძებთ.